სტალინური სიები საქართველოზე გოეთეს ინსტიტუტში 1937-38 წლების ტრაგიკული მოვლენების ამსახველი გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი ფოტოების დიდი ნაწილი შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივშია, დაცული ნაწილი კი ორგანიზატორებმა კერძო კოლექციებიდან გაიტანეს. ღონისძიება შვეიცარიის საელჩოს, ინფორმაციის, თავისუფლების, განვითარების ინსტიტუტის, ჰაინრიხ ბიოლის ფონდისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივის ორგანიზებით მოეწყო. Გამოფენაზე წარმოდგენილია 1937-38 წლებში ეგრეთ წოდებული სტალინურ სიებში გამავალი ადამიანების ბიოგრაფიები, აგრეთვე ამ ადამიანთა ფოტოსურათები, ძიების მეთოდი, როგორ მიმდინარეობდა ძიება და აგრეთვე წარმოდგენილი არის პირველად საქართველოს ისტორიაში შინ სახკომის თანამშრომლების სია, რომლებიც თავად აწარმოებდნენ გამოძიებას ამ ადამიანებზე. ეს არის ნაწილი იმ უზარმაზარი მასალისა, რომელიც არსებობს ამ რეპრესიებთან დაკავშირებით. განსაკუთრებულია მაინც ქართველებისთვის 1937-38 წელი, იმიტომ რომ თუკი ვინმე მოაზროვნე ადამიანი იყო, თუკი ვინმე ფიგურად წარმოადგენდა საქართველოში, ეს იყო ხელოვნებაში, ეს იყო წერილობაში, ეს იყო ლიტერატურაში, აბსოლუტურად ყველა რეპრესირებული იქნა.